ისევ აპრილის 9 ასე რქვა სპექტაკლს, რომელიც 8 აპრილს ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში გაიმართა და ის 1989 წლის 9 აპრილს სამშობლოს თავისუფლებისათვის დაღუპულთა ხსოვნას მიეძღვნა. სპექტაკლს დაინტერესებულ მაყურებელთან ერთად ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი ესწრებოდა. სპექტაკლის სცენარის ავტორი და რეჟისორი ლალი კუბლაშვილია, ხოლო პროზაული ტექსტი ქეთი სიხარულიძეს ეკუთვნის. სპექტაკლის რეჟისორმა სცენარი თანამედროვე ქართველი პოეტების ლექსებისგან გაერთიანა და მაყურებლამდე იმ ადამიანის ტკივილი მიიტანა, რომელსაც 9 აპრილის ტრაგედიის დროს ფეხმძიმე ცოლი გარდაეცვალა. სიუჟეტი იყო ეს, რომ ფეხმძიმე ქალბატონის ქმარი დარჩა ისევ 9 აპრილის ტრაგედიის მისტერიაში, მის ფსიქიკაში ისევ არის ეს ტრაგიზმი და ვერ გაითენა შემდეგი დილა, აქვს დეპრესია, ვერ დაძლია დრო, რომ მოიშუშოს ეს იარები და ესე შემდეგ. ანუ ჩვენთვის ეს გახდა ისტორიის ნაწილი, მაგრამ არიან ოჯახები, რომელთათვის ისევ 9 აპრილის ტრაგედია დუღს. და გადავწყვეტეთ ასე გამოგვეხატათ კივილი და პატივისცემა ამ დღისადმი. ეს არის 9 აპრილის თავისებური გააზრება, ინდივიდუალური გააზრება, რაც ძალიან შტამბეჟდავად იყო გადმოცემული სცენაზე და მივესალმებით. ეს მხოლოდ დასაწყისია, უკეთესები მოხდება მომავალში. ძალიან კარგი იყო, მაყოფილი ვარ დღევანდელი სპექტაკლით. კარგად იყო შესრულებული და კარგად ასახავდა იმას, რაც მოხდა 9 აპრილს ჩემი აზრით და იმ სირთულეს, რაც 9 აპრილის მერემა გაიარეს. ძალიან მომეწონა, ძალიან სასიამოვნო საყურებელი იყო. ძალიან კარგი შეფასებებით ვარ გამოსული. მეუღლის დაკარგვით გამოწვეული ტკივილის გადმოცემა სპექტაკლის მთავარი გმირი მონოლოგში შეეცადა, რომელსაც ახალგაზრდა მსახიობი ლევან ხაბურზანი ასრულებდა. გარდაცვლილი ქალის როლი კი მარიამ იქიაშვილმა მოირგო. ეს სპექტაკლი ჩვენ უკვე მესამედ გავაკეთეთ და ყოველ ჯერზე პირველი იყო 4 წლის წინ, როდესაც სკოლის მასწავლებელი ვიყავით, მაშინ უფრო არ გვესმოდა ეს ტრაგედია იმდენად, რამდენად ახლა უკვე გავითავისეთ ეს ყველაფერი და ყოველ ჯერზე ახალი ემოციები, ახალი შეგრძნებები და უფრო ღრმად ჩაწვდომა იმ ტრაგედიისა, რაც მოხდა 9 აპრილს. დავის დღევანდელი დღე მგონი საკმაოდ კარგი გამოვიდა, მაყურებლებს საკმაოდ კარგი ყავდა. მაყოფილი ვარ დღევანდელი საღამოთა სპექტაკლით. დიდი მადლობა ყველას. მახარული ვარ დღევანდელი დღით, მაყოფილი ვარ, რა თქმა უნდა, და რა ვიცი, ჩემი მედი კონდეს ყოველთვის გავლოტან ლალი მასწავლებელს და ყველა საერთოდ თეატრს. თუ როდეს მე გამოვადგები და დავჭირდები ჩვენს ქალაქს, ყოველთვის მე მათთან. და ნუ ხარ ისე გული.